biogárséget fenntartsz, mivel megérjük, hogy itt van, hogy oda tetsz. Mondjuk szépen, hogy hol oda kocacsz, tehát szicsáros venni, hogy szokat meg. Romzat, sérfom, szat, padár, és továbbos. Kipróbálom, és utáni, utáni, és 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 utáni, Man este grand copilul, dar de disi copilul cam fata demoneli şegrebi săcni. Et oba ducă sauzat copilul copia. Dar comisie bistat evande, ki de vreţa şemeşni ana. Iroda, magram şevet zadere, când este cu polițașoile pe piață, cu polițașoile pe. Dogura de şegrebi, își chamet el momeşnia, im sîd cu bistat motema romitat, rez mesaunul de მადლობა ჩემი ძმისა და მისი უახლოესი მეგობრის ჯემალის მოგონებისათვის. მათის დაბადების დღის მოლოცვისათვის. კალისტრატე შარტავასა და დავით აჯიაშვილის ოჯახების უახლოესი მეზობლობის გახსენებისათვის. ჩატარებულ ღონისძიებაზე მეორე საჯარო სკოლის ყოფილი დირექტორის ქალბატონ ნინა გუგუნავას ხელმძღვანელობით სკოლის პედაგოგიური კოლექტივის გახსენებისათვის. რომელთა შორისაც განსაკუთრებით გამოყოფდი ტერენტი ეფიანის დიდ ღვაწლს მრავალთა და მათ შორის განსაკუთრებით ჯიულისა და ჯემალის დიდ პიროვნებებად ჩამოყალიბების საქმეში. მადლობა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას, კულტურის სფეროს მესვეურით. მადლობა პირადად ქალბატონ ირმა კუპრეიშვილს ჩატარებული ღონისძიებებისათვის, ჯიულისა და ჯემალის ერთმანეთთან ახლო მიმართებაში ხილი მოგონებისათვის. Ამასთან ჯემალის დაბადებისთვის ჯიულის მუზეუმში აღნიშვნისათვის. მადლობა და დიდი სიყვარული დღევანდელი შეკრების ყველა მონაწილეს. შორიდან სიყვარულით ვეფერები და ვულოცა ქალთა პერსონალს გაზაფხულის დღესასწაულებს. დიდი სიყვარული მუზეუმის მთელ კოლექტივს. პატივისცემით ცისანა შარტავა 2023 წლის 23 მარტი. ერთი კარგი სასიამოვნო ამბავი გავიგე და არ შემიძლია დღევანდელ აუდიტორიას არ მოახსენო ამის თავებაზე. გონისძიების დაწყებამდე ერთ-ერთ პიროვნებასთან ჰქონდა შეხმიანება და მივიღე ასეთი ინფორმაცია, რომ ჩვენი იუბილარის ჯემალ აჯიაშვილის ძმა მატონი ბესიკი ფიქრობს მისი სახლის, ძირი სახლის გადახარისებას და იქ სწორედ ჯემალ აჯიაშვილის Să vă mulțumesc pentru vizionare!